მაგრამ ან ოფიციალური დოკუმენტის თანახმად ამ პოლიციელს არ ქონდა ჯანიშნა რულთან. კი, არ ქონდა მართვის მოწმობა და ამაზე არ არის დასკვნის საუბარი. რა შეგიძლია დასკვნაზე თქვათ, თქვენი შეფასება როგორია ამ პრობლემის და აი ესეც რო არ არის ნახსენები დასკვნაში ამაზე რა. პირველ რიგში არასასიამოვნო ფაქტი მოხდა და ეს არის ძალიან სამწუხაროდ ჩვენთვის, სულყოდასთვის, როგორც მოქალაქეებისთვის, ისე სამართალ დამცავი ორგანოებისთვის. ძალიან მნიშვნელოვანია რომ იმ დასკვნას რომელიც დადო გენინსპექციამ კონდეს საზოგადოების მხრიდან ადეკვატური ნდობა. მე ვფიქრობ რომ გადაცდომა იყო ორივე მხრიდან, იმიტომ რომ ფაქტია რომ ინციდენტი იყო არასასურველი და მისი ფორმა მიუღებელი იყო საზოგადოებისთვის, სოციალურ ქსელებში ამაზე ბევრი იყო საუბარი, ამიტომ ეს ინციდენტი მივიღოთ როგორც წარი გაკვეთილი, ყველა მივიღოთ, შეიძლება სამართლებრივად დანაშაული პოლიციელს ან მოქალაქეს არ ჩაუდენია. ამ შემთხვევაში გარდა იმისა, რომ ნასვამდგომარეობაში მართავდა ავტომანქანას, ან თუნდაც შეიძლება გაჩნდეს კითხვა, რომ რამდენად გააჩნდა მართვის მოწმობა და თუ მართავდა ის თავად ავტომობილს. მე კადრებში სამწუხაროდ ვერ დავინახე, ვინ მართავდა ავტომანქანას და ამიტომ მიჭირს ვისაუბრო იმაზე, რომ ამ შემთხვევაში თელია მოწმობის ავტომანქანის მართვის მოწმობის გარეშე მართავდა თუ არა, მაგრამ მივიღოთ ეს გაკვეთილი, როგორც ხელისუფლების წარმომადგენლებმა, პოლიციელებმა, ისევე მოქალაქეებმა, რომ ნებისმიერ ასეთი ინციდენტის შემთხვევაში მაქსიმალურად ვიყოთ კანონის მიმდევარნი, მაქსიმალურად დავიცოთ კანონი და შევეცადოთ, რომ ნებისმიერი კონფლიქტი თავიდან ამეცილოთ. თქვენ თქვით, რომ სასურველი ასეთი ისინი იყოს ნდობაში. თქვენში რამდენად იწევს ეს შეფასება ნდობას? სიმართლე გითხრათ, რა თქმა უნდა, ჩემი კომპეტენცია არ არის გამოძიებობა წარმოთ. ეს საკითხი გენინსპექციამ შეისწავლა, შეიძლება გარკვეული კითხვები არსებობდეს, ჩვენ ამ შემთხვევაში გვაქვს იმის უფლებაც და საშუალებაც, რომ ამ კითხვებით მიმართოთ შინაგან საქმეთა სამინისტროს. მე ვფიქრობ, რომ უახლოეს ხანებში ეს შეიძლება, თქვა, ერთი თვის ან ორი თვის შემდგომ კონდეს საშუალება, რომ ბატონი მინისტრი ჩამოვიდეს ჩვენს კომიტეტში და ამაზე უკვე შემდგომ იმშილოთ.